ოთახში სადაც არ ცხოვრობს ღმერთი, ირმებზე ფიქრობს გოგონა ერთი, მაგიდაზე ცივდება, ფინჯანი ჩაის, იანვარი მუშტებს უღერებს მაისს, გოგონას ფიქრები ირმებს გასცდა და დაეუფლა უცნაური განცდა, რომზე სტაფონის ნაცრისფერი მასა მასთან ვერ მოვა თუნდაც იქირაოს ნაცდა. ნასა ასა სა სა ა ა ა ნასა ასა სა სა ა ა ა ა. გოგონა ოცნებობს, იცხოვროს მთაში, თამბლერზე რომ ნახა ზუსტად ეგეთ სახლში, თავის ქმარს ექნება გრძელი წვერები. რა უცნაურად ერითმება ამ ფრაზას წვერები? ბუხარი, ჩაი, წინდები ფისო, წიგნები სიყვარული არის სამარადისო, ტყეში ხეები ყვებიან ამბებს, მარტო ჩვენი გოგონა გაუგებს ამგენს. ამგენს გენს გენს ენს ენს ს ს ს ს ამგენს გენს გენს ენს ენს ს ს ს ს. ის თავის მეგობრად აირჩევს წიფელს, ხელთათმას მოუქსოვს წიფე ალუბლისფერს, უეცრად ფიქრებიდან აღვიძებს ძახილი. აიღვიძე სიალა, გაგეცა მახვილი. მახვილი, გაგეცა მახვილი, გაგეცა მახვილი, გაგეცა მახვილი. ვიღაცა სადღაც ტკბება ბუნებით, უყვარს წიგნები, სხვადასხვა ფილმები, მე უკვე გავიარე ეტაპი ამ გზის, სიყვარული და თანაგრძნობა ჩემშია ღარზის, დაბლევ, მოვწევ, ჩავიცვო მტკიცედ, წავალ კლუბებში, ვიცეკვე ფისევ, ბავშვობაში ვიყავი წყნარი, ვიღებდი ფოტოებს, ახლა უკვე გავიზარდი, არ გავარ სხვა გოგოებს. მეზიზღება გოგონები ქუსლებზე და ცეზარი, welcome to Georgia, ჩვენი ქვეყანა ეს არის, ჩამოვიდნენ სოფლელები, შეხედეთ რა აქციად, რა ჩემი ბრალია, გავიარე და პტაცია. შემოვხედე გოგონები, ყოველთვის ბავშვი, ტექნიკურად რომ ნაკაჩემ წამოიწყან თავში. წამოიწყან თავში. ჩემს მიზანს მივახცევ, წავალ სხვა ქვეყანაში. არა, იქ ვერ ავიდა. პოპულარობა უფრო მარტივია ტიფლის ქალაქში. ქალაქში, ალაქში, ლაქში, აქში, ქში, ქში, ქში. ქალაქში, ალაქში, ლაქში, აქში, ქში, ქში, ქში.